ივანიშვილი. ჩინური ენა ქართულ სკოლებში. ივანიშვილის განათლების მინისტრი ახალი ბრძანების გამოსაცემად ემზადება. ქართველი სკოლის მოსწავლეები მეორე ენად ჩინურის დაუფლებასაც შეძლებენ. ანუ უფრო მარტივად რომ აგიხსნათ, ინგლისური ენა ისევ პრიორიტეტული უცხო ენა იქნება, თუმცა იარსებებს არჩევანიც, რომლის მოთხოვნაც ახლა ნამდვილად არ არსებობს. რატომ არის საჭირო გერმანულის, ფრანგულის და რუსულის გარდა პროგრამაში ჩინური ენის დამკვიდრებაც? განათლების ექსპერტები ფიქრობენ, რომ ეს ცვლილება უფრო მეტად ოცნების პოლიტიკური განაცხადია. არავისთვისაა უცნობი, რომ ივანიშვილის რეჟიმი ყველაფერს აკეთებს კომუნისტურ ჩინეთთან დასაახლოებლად. ამის გარდა არსებობს პრობლემებიც რესურსის მხრივ, რაშიც დამატებით ფული უნდა დაიხარჯოს. ლიკა ჯანყარაშვილი უფრო მეტს მოგიყვებათ. ლიკა, გისმენთ. განათლების სისტემაში, როგორც ჩანს, ქართული ოცნება აპირებს ცვლილებებს და ფაქტობრივად ახალი არაფერი არ ყოფილა ახალი ხედვის წარდგენის დროს ჩინური ენის მეორე ენად დამატების გარდა. ოცნების განათლების მინისტრი, რომელიც შეხვდა სასკოლო საზოგადოებას და დაინტერესებულ მხარეებს, წარუდგინა მისი ხედვა და სწორედ ამ შეხვედრაზე ითქვა, რომ სკოლებში უკვე ჩინური როგორც მეორე ენა დამტკიცდება და დაიწყება ჩინური ენის შემსწავლელი საგანმანათლებლო რესურსების განვითარება. ჩინური ენის სწავლა შესაძლოა, რომ კარგია და ამასთან საწინააღმდეგო არც ექსპერტებს აქვთ რამე, თუმცა ისინი ღიად ამბობენ, რომ ეს არ არის განათლების სისტემაში რაიმე რეალური ცვლილების მომტანი, არამედ ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა საგანმანათლებლო სივრცეშიც მისი პოლიტიკური ინტერესები გაატაროს და ჩინური ენის სკოლებში შეტანაც სწორედ ასეთი პოლიტიკური განაცხადია კომუნისტური ჩინეთის საამებლად. მაშინ, როდესაც არ არსებობს არანაირი რესურსი, არ არსებობს ქვეყანაში ჩინური ენის მასწავლებლები, როდესაც სკოლებში არის ძალიან ბევრი პრობლემა მოსაგვარებელი, ამ ფონზე რატომ ხდება მნიშვნელოვანი ჩინური ენის შესწავლა, ეს არის მთავარი კითხვა. ექსპერტები ამბობენ, რომ პოლიტიკური განაცხადი არის სწორედ ავტორიტარულ რეჟიმებზე ქართული ოცნების რეჟიმის მხრიდან არჩევანის გაკეთება და სწორედ ამას ამტკიცებს განათლების სისტემაში ჩინური ენის შემოტანითა და დანერგვითაც. ეს გადაწყვეტილება თუ მისი საბოლოოდ რეალიზება მოხდება, არის ერთმნიშვნელოვანი დასტური იმისი, რომ ქართული ოცნება საბოლოოდ ჩამოყალიბებულია ამ ქვეყნის მომავალი დაინახოს ავტორიტარული, ერთპარტიული, კომუნისტური მმართველობის სამყაროს წიაღში. საქართველოში 70 წლის განმავლობაში ოფიციალური სახელმწიფო ენასთან გათანაბრებული ენა იყო რუსული ენა. შემდეგ ქართულმა ხალხმა დამოუკიდებლობის მოპოვებისთანავე თავად მიიღო გადაწყვეტილება, რა ენაზე უნდოდა წაეკითხა წიგნები ეყურებინა ფილმებისთვის, რა ენები იყო ის, რომელზეც აკეთებდა არჩევანს და ამიტომ დაწინაურდა ქართულ სასწავლო საგანმანათლებლო პროცესში ინგლისური ენა, გერმანული, ფრანგული, პრინციპულად ევროპული სამყაროს კუთვნილების სასარგებლოდ გააკეთა ქართულმა ხალხმა. ეხლა ზუსტად ისე როგორც საბჭოთა პერიოდში ხდებოდა, ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა, რომ მან უნდა დაადგინოს, მან უნდა გადაწყვიტოს ყველა ჩვენგანისთვის, რა არის ის ენა, რომელიც აუცილებლად უნდა ვიცოდეთ და რა თქმა უნდა არჩევანი გააკეთა სწორედ ავტორიტარული სამყაროს მიმართულებით და სასარგებლოდ და ამიტომ ვიღებთ ჩინურ ენას. პირველი ეს შეიძლება იყოს პოლიტიკური ჟესტი, როდესაც ჩინურ ენას აყენებს შენ საგანმანათლებლო სივრცეში. მეორე შეიძლება ითქვას, რომ გუშინ ამ საკითხის შემოტანა შეიძლება იყოს დაკავშირებული გარკვეული თემების გადაფარვასთან, რომ ეს საკითხი და ეს დილემა გახადონ აქტუალური იმ დროს, როცა რეალურად ის არ დგას დღის წესრიგში. ჩვენ ფიზიკურად სპეციალისტები არ გვყავს ამ თვალსაზრისით, უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებშიც კი ვერ ისწავლება ჩინური როგორც უცხო ენა, ამიტომ სკოლებში ამის სწავლება არის წარმოუდგენელი რაღაცა, იმ 20 წლიანი გამოცდილება გვაჩვენებს, რომ ჩვენ რუსული როგორც მეორე ენა ვერ ჩავანაცვლეთ სხვა ევროპული ენებით, ასე რომ ვფიქრობ, რომ ამას უფრო აქვს სიმბოლური და პოლიტიკური დატვირთვა, ვიდრე საგანმანათლებლო მნიშვნელობა. ჩინური ენის მეორე ენად სწავლება არ იქნებოდა ასეთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომ არა პოლიტიკური კონტექსტი. ოცნების რეჟიმი ბოლო პერიოდის განმავლობაში მის არჩევანს აკეთებს ავტორიტარულ სამყაროზე, დასავლურ სამყაროსთან ურთიერთობის გამოსწორების ნაცვლად ვნახეთ სტრატეგიული შეთანხმება ჩინეთთან, ამის შემდეგ ეკონომიკურ ნაწილში კავშირების გაძლიერება, შემდეგ უკვე ანაკლიის პორტის საკითხი, რომელსაც ისევ უნდათ რომ ჩინელებს მიაბარონ და ამ ფონზე ისმის სწორედ მთავარი კითხვა, რატომ ჩინური ენა? ქართულ ოცნებას დღეს აქვს ერთადერთი პასუხი, რაც უფრო მეტი ენა გვეცოდინება, მით უკეთესია. რაც უფრო მეტი ენა გვეცოდინება, მაგას რა ჯობია? მით უმეტეს თუ ჩინურიც გვეცოდინება, მაგას რა ჯობია? ეგ პირიქით ჩვენი წარმატებაა და მომავალი თაობებისთვის ძალიან მაგარია. ამხელა სახელმწიფოა, ამხელა ქვეყანაა და რა თქმა უნდა უდიდესი შესაძლებლობების მქონე ქვეყანაა და ამის სწორად გამოყენება რატოა ცუდი? პირიქით, ხელი უნდა შევუწყოთ ამ ყველაფერს. ჩინური იქნება თუ ფარსი იქნება თუ სხვა ენა, მე მხოლოდ და მხოლოდ მივესალმი როგორც არჩევითი საგანი, რომ შეისწავლონ ეს ენა. ჩინურიც საერთაშორისო ენა, გაეროს ენაა ერთიც, გაეროს ენაა მეორეც და არა მხოლოდ კიდევ ერთხელ, არა მხოლოდ ჩინური, იაპონური იქნება, კორეული იქნება თუ სხვა ენები, მე დიდი სიამოვნებით ვიცურებდი, რომ უფრო ფართოდ იყოს შეთავაზებული, არა როგორც შეიძლება სავალდებულო შეიძლება არა, თუმცა რატომაც არა, რომ მსგავსი მასშტაბური დიდი ენები იყოს სავალდებულოდ კურიკულუმში სასკოლო განათლების, რომ ინგლისურთან ერთად და ქართულ მშობლიურ ენასთან ერთად სხვა ენების შესაძლებლობა, შესწავლის შესაძლებლობას ქონდეს. პირიქით, რაც უფრო მეტი ენა გვეცოდინება, ქვეყნისთვისაც კარგი იქნება და მათთვისაც ინდივიდუალადაც ყველათვისაც კარგი იქნება. ქართული ოცნების წარმომადგენლები ცდილობენ ამ საკითხიდან პოლიტიკური კონტექსტი ყველა მხრივ განარიდონ, მაგრამ ყველა ფიქრობს, რომ საქმე ჩინური ენის შემოტანასთან სწორედ არის პოლიტიკური და ჩინური ენის სწავლება დამატებით გამოწვევებს გააჩენს განათლების სისტემაში, მათ შორის შესაძლოა ეს იყოს ფინანსური რესურსები, რომლის გაღებასაც აპირებს ოცნების რეჟიმი. მადლობა ლიკა, ეს იყო ლიკა ჯანყარაშვილი. ყველაფერი იქნება ცხადი, ყველა.